არტილერიის დღე საქართველოში 20 წლის წინ დაარსებული თარიღი დღეს ყველა სამხედრო ბაზაზე აღნიშნეს. პროფესიული დღე სამხედროებს თავდაცვის სამინისტროსა და გაერთიანებული შტაბის ხელმძღვანელებმა მიულოცეს. აფხაზეთის სამაჩაბლო 2008 წლის აგვისტოს ომი ყველა კონფლიქტის დროს ქართულ არტილერისტებს სამხედრო დავალება წარმატებით აქვს შესრულებული. 1993 წლის 15 მარტი აფხაზურ შენაერთებთან ერთად მაშინ სოხუმის ასაღებად იერიში რუსული და ჩრდილო კავკასიის კონფედერაციის ქვედანაყოფები, კაზაკები და ბაგრამიანის ბატალიონი მონაწილეობდა. ქართველმა მებრძოლებმა დამხმარე ძალა გამოიძახეს და ბრძოლაში ქართული არტილერია ჩაერთო. ყველაზე დიდი დანაკარგი მოწინააღმდეგემ აფხაზეთის ომში სწორედ მაშინ განიცადა. 93 წლის 15 მარტს მოწინააღმდეგემ ქალაქ სოხუმში განახორციელა შტორმი მისი ხელში ჩაგდების მიზნით და რომელიც ქართული შეიარაღებული ძალების მიერ წარმატებით იქნა მოგერიებული, რაშიც უდიდესი წვლილი მიუძღვის ქართულ არტილერიას და ამ დღის აღსანიშნავად 93 წლიდან უკვე მე-20 წელია აღნიშნავთ ამ ღირსშესანიშნავ დღეს. ქართული არტილერისტების პროფესიული დღე საქართველოს შეიარაღებული ძალების ყველა ბრიგადაში აღინიშნა. ბაზიანისა და ხონის საარტილერიო ბრიგადებში დღევანდელი დღე ჯარისკაცებს თავდაცვის სამინისტროსა და გაერთიანებული შტაბის ხელმძღვანელობამ მიულოცა. გულოცა ყველა არტილერისტს, შეიარაღებული ძალების ყველა მოსამსახურეს დღევანდელ დღეს. არტილერია არის საქართველოს შეიარაღებული ძალების სიამაყე, შევმაყოთ მათი წარსულით, მათი არსებული მდგომარეობით და მათი მომავლით. აფხაზეთში სოხუმთან განსაკუთრებული ვაჟკაცობის მაგალითს იძნეოდნენ არტილერისტები. ამიტომაც მე მინდა განსაკუთრებულად მოგილოცოთ დღევანდელი დღე თქვენს ოჯახებს. სამხედრო მაღალჩინოსნებთან ერთად არტილერისტებს პროფესიული დღე ოჯახის წევრებმა და ქართული ესტრადის ვარსკვლავებმაც მიულოცეს. კიდევ ერთხელ დღევანდელ დღეს ულოცავ ჩვენს ჯარისკაცებს და ყოველთვის ხარში დგომას ვიცხადებთ. მე ჩემი ძლია რომ მათი განწყობა არ მაყვა, ეს არის სიმღერა და ამიტომ ამას ყოველთვის გაუზარდად გავაკეთებ. ყველა ჯარისკაცს მიულოცავ დღევანდელ დღეს. არასდროს რავი, სულ გამარჯვებით თუ აროს რა. ჯარისკაცებს დღესაც თანამებრძოლები დავიწყებიათ. დაღუპული სამხედროების პატივისცემა მათ წუთიერი დუმილითა და გმირთა მემორიალის გვირგვინით შემკობით გამოხატეს. აფხაზეთის სამაჩაბლო და აგვისტოს ომი. ქართულ არტილერისტებს ყველა კონფლიქტში აქვთ მონაწილეობა მიღებული. 1993 წლის 15-16 მარტის სოხუმის დაცვის ოპერაციის გამო აფხაზეთში 16 მარტი გლოვის დღედ არის გამოცხადებული.